Sastumro Redisonshi adgilobrivi ekonomikuri ganvitarebis merve saertashorisho forumi gaixsna. Zas forumis mtavari tema integrirebuli da mokhalakhebze orientirebuli urbanuli ganvitareba. Forumis farglebshi im problemebis ganxila moxta romlebits strapat mzardi khalakhebis dinashedgas. Gadaturtuli kuchebi, rekreatsiuli zonis depitsiti, sapekhmavlo siurtsebis simtsere da garemos dabinzureba. Esi saketkhebia romlis garshemots politikosebma saertashorisho organizatsiebisa da diplomatiuri korpusis tsarmomadgenleba imshcheles. Forumis dges Rustavis meri David Jikia daestro. Ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების საერთაშორისო ფორუმი თბილისში 2007 წლიდან ყოველწლიურად იმართება. 2007 წლიდან მიმდინარეობს ეს ფორუმი, ძირითადად საკითხი არის ანუ ურბანული დაგეგმარება და სივრცითი მოწყობა, ანუ ქალაქების განვითარების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია და ზოგადად ქალაქის განვითარების გენერალური გეგმის დადგენის შემდგომ ძირითადი დოკუმენტი განვითარების გენერალური გეგმა აქედან გამომდინარე საკმაოდ მნიშვნელოვანი ფორუმი. ჩვენი საბოლოო მიზანი არის ის, რომ თბილისი იქცეს ჩვენი რეგიონის ეკონომიკურ კულტურულ და ტურისტულ ცენტრად. ის, რომ მომავალში გვექნება ურბანული განვითარების თვალსაზრისით უფრო დახვეწილი ქალაქი, ის, რომ ადგილობრივი ეკონომიკური განვითარება იქნება უფრო მეტი, ქალაქი იქნება, რა თქმა უნდა, უფრო მიმზიდველი. მიმდინარეობს მუშაობა ასევე საქართველოს სივრცითი მოწყობის სქემის შემუშავებაზე, რომლის ფარგლებში მოხდება სხვადასხვა დარგობრივი სტრატეგიების გაერთიანება, ანალიზი და ერთიან კონტექსტში განხილვა, რაც ხელს შეუწყობს ქვეყნის ფიზიკური გარემოს ოპტიმალურ დაგებას, კარგად ფუნქციონირებადი სატრანსპორტო, საკომუნიკაციო და ურბანული სისტემების ჩამოყალიბებას.